AP Advanced Placement Psychology 2010-2011 Laura Lincoln Maitland მაღალი საფეხურის ფსიქოლოგია 2010-2011 წლები ლაურა ლინკოლნ მეიტლენდი Chapter 5 მეხუთე თავი History and Approaches ისტორია და მიდგომები The second part, rapid review, explanations. მეორე ნაწილი, სწრაფი მიმოხილვა, ახსნა. ძირითადი ცნებების განმარტებები. Psychology, the science of behavior and mental processes. Psიქოლოგია, ეს არის მეცნიერება ქცევისა და ფსიქიკური მოვლენების შესახებ. Monism, seeing mind and body as different aspects of the same thing. Monismi, mono სიტყვა ნიშნავს ერთს. Monismi, ფსიქიკისა და სხეულის განხილვა როგორც ერთი ფენომენის განსხვავებული ასპექტები. Dualism, seeing mind and body as two different things that interact. Dualismi, du ნიშნავს ორს. Dualismi, seeing mind and body as two different things that interact. Psychikისა და სხეულის განხილვა როგორც ორი ფენომენისა, რომლებიც ურთიერთქმედებენ. Nature-nurture controversy. თანდაყოლილისა და შეძენილის დაპირისპირება. The extent to which behavior results from heredity or experience. თანდაყოლილისა და შეძენილის დაპირისპირება. არკვევს თუ რამდენად არის ქცევა დამოკიდებული მემკვიდრეობით თუ გამოცდილების ფაქტორებზე. Plato and Descartes believed behavior is inborn nature. პლატონი და დეკარტე თვლიდნენ, რომ ქცევა თანდაყოლილია. ქცევის მექანიზმები თანდაყოლილია, თანდაყოლილი ფაქტორები განსაზღვრავენ ქცევას. Aristotle, Locke, Watson, Skinner believed behavior results from experience. Nature. Aristotle, Locke, Watson, Skinner, თვლიდნენ, რომ ქცევა წარმოადგენს გამოცდილების შედეგს. შეძენილია.
School of Structuralism. Structuralismის მეცნიერული სკოლა. Early psychological perspective that emphasized units of consciousness and identification of elements of thought using introspection. ეს არის ადრეული ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ანუ მიდგომა, თეორია, რომელიც ხაზს უსვავს ცნობიერების ერთიანობას. რომელშიც როგორც სტრუქტურული ელემენტები გამოიყოფა ცალკეული ელემენტები, რომელთა დადგენასაც და შესწავლასაც სტრუქტურალისტები ცდილობდნენ ინტროსპექციის, ანუ თვითდაკვირვების მეთოდის მეშვეობით. Wilhelm Wundt, founder of scientific psychology in Leipzig, Germany, studied consciousness using introspection. Wilhelm Wundt ითვლება თანამედროვე მეცნიერული ფსიქოლოგიის მამამთავრად. ის მოღვაწეობდა ლეიპციგში, გერმანია. შეისწავლიდა ცნობიერებას და ამისთვის იყენებდა ინტროსპექციის, ანუ თვითდაკვირვების მეთოდს. G. Stanley Hall brought introspection to his lab at Johns Hopkins University in the U.S., first president of the American Psychological Association. G. Stanley Hall მან შემოიტანა ინტროსპექციის მეთოდი, თვითდაკვირვების მეთოდი თავის ლაბორატორიაში ჯონ ჰოპკინის უნივერსიტეტში, ამერიკის შეერთებული შტატები. იგი იყო პირველი პრეზიდენტი ამერიკის ფსიქოლოგიური ასოციაციისა. Edward Titchener studied elements of consciousness at his Cornell University lab. Edward Titcheneri შეისწავლიდა, იკვლევდა ცნობიერების ელემენტებს კორნელის უნივერსიტეტის ლაბორატორიაში. Margaret Flo Washburn, first woman to complete her PhD in psychology. Margaret Flo Washburn პირველი მანდილოსანი, რომელმაც დაიცვა ხარისხი ფსიქოლოგიაში და გახდა ფილოსოფიის დოქტორი, PhD. School of Functionalism, ფუნქციონალიზმის მეცნიერული სკოლა. Early psychological perspective concerned with how an organism uses its perceptual abilities to adapt to its environment. Ფუნქციონალიზმის მეცნიერული სკოლა წარმოადგენს ადრეულ ფსიქოლოგიურ პერსპექტივას, ანუ მიდგომას, თეორიას,
რომელიც ეხებოდა შეისწავლიდა ორგანიზმის მიერ პერცეპტული, ანუ აღქმითი თვისებების გამოყენებას ადაპტაციის მიზნით თავის გარემოსთან. William James wrote Principles of Psychology. William Jamesi, რომელმაც დაწერა ფსიქოლოგიის პრინციპები, ცნობილი ნაშრომი ფსიქოლოგიაში. Mary Wheaton Calkins, first woman president of the American Psychological Association. Mary Wheaton Calkins იყო პირველი ქალი, რომელიც გახდა ამერიკული ფსიქოლოგიური ასოციაციის პრეზიდენტი. Behavioral approach, behaviorალური, ანუ ქცევითი მიდგომა. Psychological perspective concerned with behavioral reactions to stimuli, learning as a result of experience. Behaviorალური მიდგომა ეს არის ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ანუ ფსიქოლოგიური მიდგომა, თეორია, რომელიც ეხება და სწავლობს ქცევის რეაქციებს სტიმულზე. ფაქტიურად განიხილავს ქცევას როგორც სტიმულზე რეაქციებს. Learning as a result of experience. და ის behaviorალური მიდგომა ქცევას განიხილავს როგორც დასწავლას, როგორც გამოცდილების დასწავლას განიხილავს როგორც გამოცდილების შედეგს. Ivan Pavlov, known for classical conditioning of dogs. Ivan Pavlovი ცნობილია თავისი კლასიკური განპირობებულობის მექანიზმით, რომლებიც მან დაადგინა ძაღლებზე დაკვირვების, ძაღლებზე ექსპერიმენტების შედეგად. John Watson, known for experiments in classical aversive conditioning. John Watsoni ცნობილია თავისი ექსპერიმენტებით კლასიკურ ავერსიული, ანუ სიძულვილის გამოწვევის განპირობებულობის მექანიზმის დადგენითა და შესწავლით ცნობილია. B.F. Skinner, known for experiments in operant conditioning. B.F. Skinneri ცნობილია თავისი ექსპერიმენტებით ოპერანტულ განპირობებულობაში. ესეც ერთ-ერთი მექანიზმია ქცევის. Psychoanalytic, psychodynamic approach, psychoanalýzური, psychodynamიური მიდგომა. Psychological perspective concerned with how unconscious instincts, conflicts, motives, and defenses influence behavior.
ფსიქოანალიზური, ანუ ფსიქოდინამიური მიდგომა, ეს არის ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ანუ ფსიქოლოგიური მიდგომა, რომელიც იკვლევს იმას თუ რა გავლენას ახდენენ არაცნობიერი ინსტინქტები, კონფლიქტები, მოტივები და დაცვითი ფსიქოლოგიური მექანიზმები ქცევაზე. Sigmund Freud, father of psychoanalysis. Sigmund Freudi იყო ფსიქოანალიზის მამა, ფუძემდებელი. Jung, Adler, Horney, Kohut, psychodynamic psychologists. Jungi, Adleri, Horney, Kohuti, ესენი არიან ფსიქოდინამიური ფსიქოლოგები. ფსიქოდინამიური ფსიქოლოგიის წარმომადგენელი ფსიქოლოგები. Humanistic approach, humanistori miდგომა, psychological perspective concerned with individual potential for growth and the role of unique perceptions in growth toward one's potential. Humanistori მიდგომა, ეს არის ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ანუ თეორია, მიდგომა, რომელიც ეხება, იკვლევს ინდივიდუალურ პოტენციალს ზრდისთვის, პიროვნების ზრდის პოტენციალს და თუ რა როლს ასრულებს უნიკალური აღქმა, სინამდვილის აღქმა, თუ რა როლს ასრულებს პიროვნების უნიკალური აღქმა პიროვნულ ზრდაში, პიროვნების პოტენციალის განვითარებაში. Carl Rogers, Abraham Maslow, humanistic psychologists. Carl Rogersi, Abraham Maslow, humanistori psikologები. Biological approach, biologიური მიდგომა. Psychological perspective concerned with physiological and biochemical factors that determine behavior and mental processes. Biologიური მიდგომა წარმოადგენს ფსიქოლოგიურ პერსპექტივას, ფსიქოლოგიურ მიდგომას, რომელიც შეისწავლის ფიზიოლოგიური და ბიოქიმიური ფაქტორების გავლენას, ქცევასა და ფსიქიკურ პროცესებზე. Cognitive approach, კოგნიტური მიდგომა. Psychological perspective concerned with how we receive, store, and process information. Კოგნიტური მიდგომა ეს არის ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ფსიქოლოგიური მიდგომა, რომელიც იკვლევს თუ როგორ ახდენს ადამიანი ინფორმაციის მიღებას, შენახვას და გადამუშავებას. Think, reason. აზროვნების, მიზეზების and use language. შეისწავლის აზროვნებას,
მიზეზობრიობას, მიზეზებს, კოგნიტურ პროცესებს და ასევე ენის გამოყენებას. Jean Piaget studied cognitive development in children. Jean Piaget შეისწავლიდა ბავშვების კოგნიტურ განვითარებას, შემეცნებით განვითარებას. Evolutionary approach, evolutიური მიდგომა, psychological perspective concerned with how natural selection favored behaviors that contributed to survival and the spread of our ancestors' genes. Evolutიური მიდგომა ეს არის ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ფსიქოლოგიური მიდგომა, რომელიც შეისწავლის თუ რამდენად მოქმედებს, რამდენად მნიშვნელოვანია ბუნებრივი შერჩევის კანონი ადამიანის ქცევაზე that contributed to survival რაც ხელს უწყობს ადამიანის გადარჩენას and the spread of our ancestors' genes და ავწობს ჩვენი წინაპრების ან ვითარებს ჩვენი წინაპრების გენებს. Evolutionary psychologists look at universal behaviors shared by all people. Evolutიური ფსიქოლოგები შეისწავლიან, განიხილავენ უნივერსალურ ქცევას, რომლის გავრცელება ხდება ყველა ადამიანზე. უნივერსალურ ქცევას, რომელიც დამახასიათებელია ყველა ადამიანისთვის. Socio-cultural approach, სოციოკულტურალური მიდგომა, psychological perspective concerned with how cultural differences affect behavior. სოციოკულტურალური მიდგომა, ეს არის ფსიქოლოგიური პერსპექტივა, ფსიქოლოგიური მიდგომა, რომელიც შეისწავლის, განიხილავს თუ რამდენად მოქმედებს, რამდენად ახდენს გავლენას კულტურალური განსხვავებები ადამიანის ქცევაზე. Eclectic, eclecturi, use of techniques and ideas from a variety of approaches. Eclecticuri es ნიშნავს ტექნიკების, მეთოდებისა და იდეების სხვადასხვა მიდგომების, ტექნიკების, მეთოდებისა და იდეების გამოყენებას. Psychologists specialize in different domains. Psychologები სპეციალიზირებას ახდენენ სხვადასხვა დარგებში. Clinical psychologists
evaluate and treat mental, emotional, and behavioral disorders. კლინიკური ფსიქოლოგები აფასებენ და მკურნალობენ ფსიქიკურ, ემოციურ და ქცევით აშლილობებს. Counseling psychologists help people adapt to change or make changes in their lifestyle. კონსულტაციური ფსიქოლოგები ეხმარებიან ადამიანებს ცვლილებისადმი ადაპტაციაში ან ცვლილებების განხორციელებაში ადამიანთა განვითარების in their lifestyle, მათ ცხოვრებისეულ სტილის. კონსულტაციური ფსიქოლოგები ეხმარებიან ადამიანებს ადაპტაციაში ცვლილებების მიმართ მათ ცხოვრებისეულ სტილში ან ცვლილებების განხორციელებაში ადამიანთა ცხოვრებისეულ სტილში. Developmental psychologists study psychological development throughout their lifespan. განვითარების ფსიქოლოგები შეისწავლიან ფსიქოლოგიურ განვითარებას მთელი ცხოვრების მანძილზე, პიროვნების განვითარებას მთელი მისი ცხოვრების მთლიანი ცხოვრების მანძილზე, მთელი ცხოვრების მანძილზე. Educational Educational psychologists focus on how effective teaching and learning take place. განათლების ფსიქოლოგები ფოკუსირებას ახდენენ იმაზე თუ იმის შესწავლაზე თუ რამდენად ეფექტურია სწავლებისა და დასწავლის შესწავლისა და დასწავლის პროცესები, რომელსაც ადგილი აქვს. Engineering psychologists and human factors psychologists do research on how people function best with machines. საინჟინრო ფსიქოლოგები და ადამიანთა ფაქტორთა ფსიქოლოგები ახორციელებენ კვლევებს იმის თაობაზე თუ როგორ ფუნქციონირებენ ადამიანები საუკეთესოდ მათი მანქანებთან ურთიერთობის პროცესში. Experimental psychologists do research to add new knowledge to the field. Experimentally ფსიქოლოგები ახორციელებენ კვლევებს, რათა გამდიდრონ ახალი ცოდნით ფსიქოლოგიის სფერო. Forensic psychologists apply psychological principles to legal issues. სასამართლო ფსიქოლოგები იყენებენ ფსიქოლოგიურ პრინციპებს, ფსიქოლოგიურ ცოდნას იურიდიული საკითხების მიმართ. Health psychologists concentrate on biological, psychological, and social factors involved in health and illness. ჯანმრთელობის ფსიქოლოგები კონცენტრირებას ახდენენ ბიოლოგიური, ფსიქოლოგიური და სოციალური ფაქტორების მონაწილეობაზე
ჯანმრთელობასა და დაავადების შემთხვევებში. Industrial organizational psychologists aim to improve productivity and the quality of work life by applying psychological principles and methods to the workplace. Industrიული ორგანიზაციული ფსიქოლოგები მიზნად ისახავენ პროდუქტიულობის, ადამიანის მოღვაწეობის პროდუქტიულობის ზრდას და ცხოვრების და სამუშაო გარემოს ხარისხის ზრდას. მიზნად ისახავენ პროდუქტიულობისა და ხარისხის სამუშაო გარემოს სამუშაოს სამუშაო გარემოს ხარისხის ზრდას. ამისათვის ისინი იყენებენ ფსიქოლოგიურ პრინციპებს და მეთოდებს სამუშაო აქტივობის გარემოსა და აქტივობის მიმართ. Neuropsychologists explore the relationships between brain, nerve systems and behavior. Neuropsychologები იკვლევენ მიმართებას, ურთიერთობას ტვინსა და ერთის მხრივ ტვინს ნერვულ სისტემასა და მეორეს მხრივ ქცევას შორის. Neuropsychologists are also called biological psychologists or biopsychologists, behavioral geneticists, physiological psychologists, and behavioral neuroscientists. Neuropsychologებს ასევე უწოდებენ ბიოლოგიურ ფსიქოლოგებს ან ბიოფსიქოლოგებს, behavioralo genetикосებს, ფიზიოლოგიურ ფსიქოლოგებს და ქცევითი ნეირომეცნიერებს. Personality psychologists. პიროვნული ფსიქოლოგები focus on traits, attitudes and goals of the individual. პიროვნული ფსიქოლოგები ფოკუსირებას ახდენენ პიროვნული თვისებების, ატიტუდების, ანუ დამოკიდებულებების და მიზნების შესწავლაზე. ფოკუსირებას ახდენენ პიროვნების ინდივიდუალური თვისებების, ატიტუდების, ანუ დამოკიდებულებების და მიზნების შესწავლაზე. Psychometricians, psychometricosები. In brackets, psychometric or measurement psychologists focus on methods for acquiring and analyzing psychological data. Psychometricosები ფრთხილებში psychometrული ფსიქოლოგები ან მზომელი measurement psychologist, გაზომვადი ფსიქოლოგები. ალბათ უკეთესია სწორედ ფსიქომეტრიული ფსიქოლოგები ფოკუსირებას ახდენენ მეთოდებზე, რომელთა საშუალებითაც ხდება ფსიქოლოგიური მონაცემების შეგროვება და
ანალიზი. Rehabilitation psychologists help clients with mental retardation, developmental disabilities, and disabilities resulting from stroke or accidents adapt to their situations. Rehabilitacიური ფსიქოლოგები ეხმარებიან კლიენტებს, რომლებსაც აღენიშნებათ ფსიქიკური ჩამორჩენილობა, რომელსაც აღენიშნებათ ფსიქიკური სიძნელეები, განვითარების შეფერხებები და უნარობა და disabilities და სიძნელეები, ფსიქიკური სიძნელეები, რომლებიც გამოწვეული არის ფიზიკური ტრავმის ან უბედური შემთხვევის შედეგად და ამ ადამიანებს რეაბილიტაციური ფსიქოლოგები ეხმარებიან სიტუაციასთან შეგუებაში, სიტუაციებთან თავის გარემოსთან შეგუებაში. School psychologists, სკოლის ფსიქოლოგები assess and counsel students, consult with educators and parents, and perform behavioral intervention when necessary. სკოლის ფსიქოლოგები აფასებენ და კონსულტაციას უწევენ სტუდენტებს, განათლების სისტემის წარმომადგენლებს და მშობლებს, კონსულტაციას უწევენ განათლების სისტემის წარმომადგენლებსა და მშობლებს და ასევე ისინი ახორციელებენ ქცევით ინტერვენციებს, ქცევით ჩარევებს, ანუ ფსიქოკორექციულ მეთოდებს იყენებენ, როდესაც ეს აუცილებელია. როცა ამის საჭიროება არსებობს. Social psychologists focus on how a person's mental life and behavior are shaped by interactions with other people. სოციალური ფსიქოლოგები ფოკუსირებას ახდენენ იმაზე, თუ ადამიანის პიროვნების ფსიქიკური ცხოვრება და ქცევები რამდენად არის დამოკიდებული სოციალურ ფაქტორებზე, თუ რამდენად აყალიბებენ პიროვნების ფსიქიკურ ცხოვრებას და ქცევებს სხვა ადამიანებთან ურთიერთობები. Sports psychologists, სპორტის ფსიქოლოგები, help athletes refine their focus on competition goals, increase motivation, and deal with anxiety and fear of failure. სპორტის ფსიქოლოგები ეხმარებიან სპორტსმენებს მათი ეხმარებიან ფოკუსირებაზე, შეჯიბრებების
მიზნებზე мотиваციის ეხმარებიან ფოკუსირებაში შეჯიბრებების მიზნებზე мотиваციის გაზრდაში мотиваციის ეხმარებიან სპორტსმენებს რათა მათ დახვეწონ თავიანთი მისწრაფებები და ყურადღების ფოკუსირება მოახდინონ შეჯიბრებების მიზნებზე გაზარდონ თავიანთი мотиваცია და ეხმარებიან შფოთვისა და შიშის წარუმატებლობის მიმართ შფოთვისა და შიშის არსებობის შემთხვევაში მათ რედუქციაში